დღეს მე მინდა ცოტა შევცვალო იმ ჩემი გაკვეთილების სტილი, რომელიც ბოლო დროს დავამკვიდრე, ხო, ერთ ზმნას ვიღებდით და იმ ზმნაზე განვიხილავდით სხვადასხვა წინადადებას. დღეს მინდა ცოტა შევცვალო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჯერთი მე თვითონ ძალიან იმპულსური ადამიანი ვარ და რაღაც იმპულსს ვიღებ, მე ეს იმპულსი მეკარგება და კარგავ ინტერესს რაღაცა ერთი სტილის მიმართ და მე სხვა სტილს ვეძებ. ალბათ ამიტომ გამოვიდა, რომ ეს ამდენი ხანი ამდენხნიანი პაუზა გავაკეთე დღევანდელ გაკვეთილამდე. სამაგიეროდ ვიპოვეთ ძალიან კარგი წიგნი, რომლიდანაც ახალი იდეა მომივიდა და ამიტომ მოდით ეხლა გავიაროთ, შევცვალოთ ცოტა გაკვეთილი სტილი, ხო? იმ ზმნას, რომელიც მე წინა გაკვეთილში შეგვიდით, თო გარამას არ გავივლით, იმიტომ რომ გაცლებით უფრო მგონია, რომ გაცლებით უფრო საინტერესო სტილი მოვიგონე. Ანუ საინტერესო გაკვეთილი იქნება დღეს, ვიდრე უბრალოდ ერთი ზმნის განხილვა სხვადასხვა წინადადებებში. მე მინდა დაუბრუნდეთ ზმნებს სერ და ესტარ. ეს არის ორი ყოფნა, ხო, რომელთა გამოყენება მეტნაკლებად უკვე ვიცით, ხო, სერ როდის გამოიყენება, ესტარ როდის გამოიყენება, მაგრამ არსებობს ძალიან საინტერესო მომენტები. თვითონ სიტყვა იცვლის მნიშვნელობას იმის მიხედვით, თუ რომელი ყოფნა დგას მის წინ, სერ თუ ესტარ. ესეთი სიტყვა არის ბევრი, მაგალითად ბუენო, ფრიო, აბურიდო, სეგურო, დელგადო, ალეგრე, გუაპო, ტრისტე. ეს არის მხოლოდ 8 სიტყვა, რომელიც მე ამოვირჩიე, რომლებიც იცვლიან მნიშვნელობას იმის მიხედვით, თუ რომელი ყოფნით ვიტყვით, სერ თუ ესტარ. მაგალითად ჩვენ ვიტყვით, თუ ვიტყვით ესე: este teléfono es muy bueno, lo he comprado hace casi 5 años y aún no he tenido ningún problema. ეს ტელეფონი არის ძალიან კარგი, ვიყიდე 5 წლის წინ და თითქმის არანაირი პრობლემა არ მქონია, ხო? თითქმის 5 წლის წინ ვიყიდე და არანაირი პრობლემა არ მქონია. ანუ თუ ჩვენ ამ ბუენოს ვამბობთ, ზმნით სერ, ეს ბუენო არის კარგი. ეს ნიშნავს ბუენო არის კარგი უბრალოდ, ხო? მაგრამ თუ ჩვენ ამ სიტყვას ვიტყვით, ზმნით ესტარ, მაშინ ეს ნიშნავს გემრიელს. Da ese amo ben sajmels da ziritadat. Los canapés están muy buenos, pero el café está frío. Canapeebi ძალიან გემრიელია. Está bueno, გემრიელია. Pero el café está frío. Მაგრამ ყავა არის ცივი. Და გადავედით შემდეგ სიტყვაზე, frío, ხო? Está frío, არის ცივი. Rato amo testa. Იმიტომ რომ ყავა გაცივდა. Იყო ცხელი და გაცივდა, ხო? შესაძლებელია რომ ისევ გავაცხელოთ. ყავის მდგომარეობა ეს ისო ცივია. Magram la nieve es fría. Თოვლი არის ცივი. ამ შემთხვევაში უკვე ეს ფრია, იმიტომ ის მუდმივად ცივია. Te gustó la película? Მოგეწონა ფილმი? Más o menos, მეტნაკლებად. Era un poco aburrida, la verdad. ცოტათი მოსაბეზრებელი იყო, სიმართლე გითხრა. Está es aburrido. მოსაბეზრებელია. Está aburrido. არის მოწყენილია ვიღაცა. Estoy aburrido. Me voy ahora mismo. მოწყენილი ვარ, ახლავე მივდივარ. Vale, yo me quedo un rato más. Კარგი, მე ცოტა ხნით კიდევ დავრჩები. ¿Estás segura? დარწმუნებული ხარ? Და გადავედით სეგუროზე. ¿Estás seguro? არის როდესაც დარწმუნებული ხარ. Es seguro. იტყვიან როდესაც ვინმე ან რამე არის სანდო. ანუ საფრთხო. Este coche es bastante barato y muy seguro. ეს მანქანა არის საკმაოდ იაფი და ძალიან სანდო. ¿Qué delgado estás? როგორი გამხდარი ხარ? ¿Cómo lo has conseguido? როგორ მიაღწია ამას, ხო? Estar delgado. როდესაც ვინმე გახდა, ანუ როგორი გამხდარი ხარ ეხლა. ხო, არა და მე ვიცოდი, რომ იყავი ცოტათი უფრო მსუქანი. მაგრამ ეს delgado ნიშნავს, რომ ადამიანი ზოგადად არის გამხდარი ადამიანი, როდესაც მას ახასიათებ, ხო? Gustavo es un hombre alto, delgado y muy alegre. Delgado არის მაღალი, გამხდარი და ძალიან მხიარული ადამიანი. Es muy alegre, არის მხიარული. Está alegre, არის გახარებული. ო, რაღაც განსხვავდება. Luis dijo que mañana vamos al mar y los niños están muy alegres. Luisმა თქვა, რომ ხვალმე ვიდივარ ზღვაზე და ბავშვები არიან ძალიან გახარებულები. აი ეს რაღაცაა სერ და ესტარ. თვითონ სიტყვა იცვლის მნიშვნელობას იმის მიხედვით, თუ რომელ ყოფნას ვიხმართ მის წინ. ამიტომ ეს სერ და ესტარ ის ამბები მუდმივად უნდა ვიმეოროთ, იმისთვის რომ შეიძლება სულ მუდმივად ახალ-ახალი რაღაცები აღმოაჩინოთ ხოლმე. ეხლა მე მინდა გასწავლოთ კიდევ ორი სამი გამოთქმა ესეთი იდიომატური: ser un rollo,
ese itwian home ramezer de satsaris salen mosabes rebeli. Esta reunión es un rollo. Me voy ahora mismo. Es shekrebat salen mosats genia. Es un rollo, es aburrido. Oribe, et de guiaris, mosats genia. ¿Has encontrado ya trabajo? No, no, estoy en paro. Estar en paro, nishnos un mushevari copnas. No, no, estoy en paro. Ara, un mushevari var. María está de luto. María Globs, estar de luto. Porque ha muerto su tía. Y me tomó un cardaizuol en mi siteita. A este ragazzaris. Yo tengo este texto de esquideo. Sacmo, se interesó en una reunión de antiguos alumnos. Opilimos taulebis, shegrebase. Tam text kauli te bolos daulebisats mochet. Sanam text kauli tam sahalzo de bas miuhedot. Situ antiguo. Espanurena shiaris, beuri zetsartavi saheli. Saida suenadzan espanuri. Romelits nishnulu basisulis imis mihedvit, arsebit sahelis cintgas tu arsebit sahelis mere. Eteti aset situari antiguo. Romelits nishnaus. Opilsats da nishnaus dzuelsats, dzuelebus. Tu antiguo dgas. Arsebit sahelis cin, is nishnaus opils. Tu arsebit sahelis mere dgas, is nishnaus dzuelsans dzuelebus. En una reunión de antiguos alumnos. Opili, mostaulebis shegrebase. La antigua Unión Soviética. Opili sabchota kavshiri. Magram, los artefactos antiguos. Dzueli, dzueleburi artefaktebi. La Grecia antigua. Zueli saberneti. Mihdit ho, az situari beuri, da amas rigrigobit gavilit. Ekhla gaviarot tviton teksti, dialogi. Ori adamiani saubrobs ertmanetshi. El café está frío. Java, tsivia. Pues los canapés están muy buenos. ¿Dónde está el cava? Canapé viki dalian kemrielia. Sadaris cava. El cava, es aris guinis sajeoba, shushkuna guinuari, champanuris mzgavsi, romelits რომელიც კეთდება იმ ყურძნისგან, რომელიც მოდის თვარსები კატალონიაში, სადღაც ბარსელონას და ტარაგონას რეგიონში, ესე წავიკითხები. El cava, შამპანიური, აიგივე პრინციპში. Mirai, შეხედე აი მანდ. Oye, estoy muy aburrido. Bismine, ძალიან მოწყენილი ვარ. Esta reunión es un rollo. Es შეკრება მოსაწყენია. Yo me voy, მივდივარ. Te vienes, მოდიხარ? No, yo me quedo un poco más. Ara, me urchevi kidev chota khali. ¿Estás segura? Tartmune Bulijar. Sí, quiero oír el discurso de Antonio. Que minda movismino Antonios Gamosla. ¿Sabes a qué hora es? Itziromo Sadzea. Ah, es que hay un discurso. Ah, es aquí. Gamosla Tsaris. Claro, es en el patio. Tatkmaunda. Patio Shianu, Ukanaezoshi. Pero no sé a qué hora. Magramar Itziromo Sadze. Quédate, venga. Es importante. Tarchiramodi, Nishnovania. Quédate, venga. Venga, esa es ese tipo. Situaron el tacho un nuevo joven, me dirá. Juan, damos dos vistos y cien joven. Venga, adiós. Cargi, na Juan, beso. Es este. Situaron el tacho, si otra muy bien, bajo. Bueno, vale, me quedo un rato más. Cargi, dao chevik y de otro dagnit. A este diálogo, el melitz, cargi, neva, tu estabilidad de pirat. Da ekhla rat sheekheba kho kidev ert ramis gagaselbt am davalebebs mogtsebt kho ak ikneba shemdegi sakhis davalebebi esegi motsemuli ikneba danomreli randomime fraza da gverdze ikneba kidev randomime fraza romlebits im frazebis gagrdzeleba ari logikuri kho anu unda sheukhamot romel frazas romeli frazis gagrdzeleba sheekhameba ra ai magalitat pirveli tsinadeba Carlos es Delgado Carlosi aris gamkhdari ანუ ის დამახასიათებელი თვისება რო ის გამხდარია და შემდეგი გვერდითა წინადადებებიდან დაავირჩიოთ ამ წინადადების ლოგიკური გაგრძელება. Pesa 60 kilos. Იწონის 60 kilos. Და ასე შემდეგ, ხო? Და მეორე დავალება არის ის, რომ ჯერ ერთი გამოტოვებულ ადგილას უნდა ჩასვათ ზმნა სერანესტარ, სწორ ფორმაში და ასევე მიუწეროთ ლოგიკური გაგრძელება გვერდითა კოლონიდან. ¿No? Magalita, ¿dónde el examen de inglés? Sad, inglesuris, gamosta. No, sadaris, inglesuris, gamosta. ¿Dónde es el examen de inglés? Nato es, imitorum,
ინგლისურის გამოცდა არ მდებარეობს და არც იმყოფება ასეთ იმართება. როდესაც რამეს არ მეიმართება, ან რამეს არ მე არის ან მიმართება, ასეთ შემთხვევაში სერ გამოიყენება. ეს არ გამოიყენება მხოლოდ მაშინ, როდესაც რამეს არ მე იმყოფება, მდებარეობს ან დევს. ხო? Donde es el examen de inglés? Da meore colonidan en el aula 35. Auditorio 35-ში. ხო, აი ეს ტიპ დავალებებია, რომლებიც კარგი იქნება, რომელსაც კარგი იქნება თუ შეასრულებთ და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად ძალიან მალე. ახლა ეს